ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის ხელოვნების სასახლეში პოეტ ზურაბ გორგილაძის შემოქმედებითი საღამო გაიმართა. ცნობილი პოეტის საღამო ჩოხატაურის სასულიერო სკოლის მოსწავლეებმა გამართეს. მოსწავლეებმა საღამო გარდაცვლილი პოეტის ხსოვნას მიუძღვნეს. პოეზიის საღამოს ცნობილი პოეტები, მსახიობები და ხელოვნების სფეროს სხვა წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საღამოზე იმყოფებოდა ადგილობრივი ხელისუფლების და შემოქმედის ეპარქიის წარმომადგენლები. მოსწავლეებთან ერთად პოეტის ლექსები წაიკითხეს სტუმრებმაც. შეხვედრის ბოლოს სკოლის წარჩინებული მოსწავლეები და გამორჩეული პედაგოგები დაჯილდოვდნენ. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის სამრევლო სკოლა ყოველწლიურად ატარებს დაჯილდოვების საღამოს. ჯილდოვდება უამრავი ბავშვები პოეტების მიერ. მათ შორის წელს დავჯილდოვდი მეც და უღრმეს მადლობელი ვარ როგორც მეუფის პოეტების და ასევე სკოლის დირექციის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას და ყველა დაჯილდოვებულს მიულოცო ეს წარმატება. ბავშვებმა შესანიშნავად წარმოაჩინეს ზურაბ გორგილაძის შემოქმედება. ეს ალბათ მისაბაძი მაგალითი უნდა იყოს, რომ სკოლებში ბავშვები უნდა გაიზარდონ ჩვენს ქართულ კულტურაზე. ეს რაც შეეხება როგორც პოეზიას, ასევე მხატვრობას, გალობას, იმ სამხმიან გალობას, რომელიც ჩვენი ქართველი ერის უდიდესი მონაპოვარია, უდიდესი შეიძლება ითქვას ტრადიციის მქონია და თუ ჩვენი შვილები გაიზრდებიან ქართულ კულტურაზე, საქართველო არასოდეს არ დაიღუპება და მე მინდა დავლოცო ყველა პატარა ჩვენი მომავალი თაობა. ამ დღეს იკრიბება ჩვენ სკოლაში სტუმრები სხვადასხვა რეგიონებიდან, აჭარიდან, ჩამოდიან იმერეთიდან, თბილისიდან. დღეს როგორც დაინახეთ თქვენ დარბაში ისხდნენ ისეთი დიდი პოეტები როგორებიც არიან ვახტანგ ჯავახაძე, ერეკლე საღლიანი, ქალბატონი ბელაქებურია, იყო იულიტა ჯიბუტის საქველმოქმედო ფონდიდან წარმომადგენლები, ასევე მხარი დაგვიჭირა ოზურგეთის მერმა ბეგლარ სიორიძემ და ასე შემდეგ და რამდენიმე ბავშვი დაჯილდოვდა და მათ ერთი საინტერესო და ლამაზი დღეს აჩუქეს ამ ადამიანებმა და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გადაუხადო მათ დიდი მადლობა ჩვენი სკოლის თანა